სასწაულ მოქმედია აგრეთვე ბერი გაბრიელის ხატი. ხატი შექმნილია ხეზე არა ხატმწერის მიერ. ეს გახლავთ წმინდა ნიკოლოზ ტაძრის მრევლის საბა, რომელმაც 2011 წელს, როდესაც არ იყო წმინდანად შერაცხული ბერი გაბრიელი, ხატი შექმნა ხეზე თვითონ, ისე რომ არავითარი კანონიკური წესები ხატის შექმნისა, ხაწერის საბამ არ იცოდა. მით უმეტეს შარავანდედი რა იყო, საერთოდ ამის შესახებ წარმოდგენა არ ჰქონდა. და ბერმა გაბრიელმა შარავანდედი თვითონ შეიმოსა და თვითონ აღიბეჭდა აი ამ ხატზე, ისე რომ ამაში ხატმწერს მონაწილეობა არ მიუღია. ახლა ხდება მეორე სასწაული, რომ ერთ ღამეს ხედავ ამ ხატს და ხმამ ესმის უკანა მხრიდან, რომ ერთი ქვევრი იქნება ზემოთ, ერთი ქვევრი იქნება ქვემოთ. Ну, ჩავთვალე ჩვეულებრივად, რომ წინა დღეს მობრძანდა ხატი ჩემთან, მიღვინია ბატონი საბა და ქვევრებზე საუბრობდით და ვიფიქრე ალბათ ეს ჩამრჩა მეხსიერებაში და დამესიზმრა ქვევრი. მაგრამ მეორე დღეს მობრძანდა საბა ხატმწერი თვითონ мама გაბრიელის და ჯიბიდან ამოიღო ორი ქვევრი და საბა ამბობს: ეს ქვევრი, ქალბატონო მარიამ, იქნება ხატის ზემოთ, ეს მეორე ქვევრი იქნება ქვემოთ. იგივე სიტყვები გაიმეორა საბამ, რაც მე ხილვაში მიმანიშნა ბერმა გაბრიელმა. ბერ გაბრიელს პირადად ვიცნობდი, ბევრჯერ ჰქონდა შეხვედრები მასთან, ბევრჯერ დაულოცნი ვართ და მისი სალოსობის შესახებ ცნობილია ყველასათვის. და ერთ-ერთმა მრევლმა, რომ ნახა ქვევრები აქ, თქვა, რომ მე მინახავს ბერი გაბრიელი, რომელსაც აი ასეთ თოგზე აცმული ჰქონდა ქვევრები და ასე დადიოდა თბილისში ერთი პერიოდიო. როგორც ჩანს, ხატმა თვითონ მოითხოვა ამ ქვევრების დამშვენება მისი. და წმინდა ნინოს ხატი, რომელიც შექმნილია ინვალიდი გოგონას მიერ, ჩვენთან კურნალო და ინვალიდი გოგონა, რომელსაც ორივე ხელი შეზღუდული ჰქონდა, თითებს ვერ შლიდა და ჩვენი კურნალობის შემდეგ გაშალა მარჯვენა ხელის ორი თითი მხოლოდ, საჩვენებელი და შუა თითი. და აი ამ ორი თითით დაწერა ეს ხატი ამ ინვალიდმა გოგო. სასწაულია პირდაპირ, იმიტომ რომ არასოდეს მასაც არ დაუხატავს არაფერი, ჯერ ხელის პრობლემა ჰქონდა, მეორეც კიდევ არ იყო ხატწერი და ამის შემდეგ ეს გოგონაც ქმნის არაჩვეულებრივ ხატებს, მხოლოდ ორი თითით. შეგეწიო წმინდა ნინოს მაგი. ეს გახლავთ ყოვლა წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელი. ლუსკუმაში ჩასმულია სპირიდონ ტრიმიფუნტელის სამოსის ნაჭერი. ეს ბაჩუჩი არ არის, სამოსის ნაჭერია და ნეკათითის მიდებით ძალიან ეხმარება ლოცვით ადამიანს მატერიალურად გაძლიერებისათვის და განკურნებისათვის. ამ ნაჭერსაც აქვს თავისი ისტორია, წმინდა ნაწილს. ჩვენი ერთ-ერთი მონუზანი ჩასული იყო მოსალოცად წმინდა სპირიდონ ტრიუმფუნტელის საფლავისა და იქ შეესრო წირვას, როდესაც მღვდელი არიგებდა აი ამ სამოსის ნაჭრებს და ერთი პატარა ნაჭერი შეხვდა ჩვენს მონუზანს და გავიყო ეს ნაჭრები და ვერცხლის ლუსკუმაში ჩავსვით. ძალიან სწრაფ შემსვენელია, შეჭიმრების დროს მოდიან, ილოცებიან და მალე შეეწევა ადამიანს. შემდეგ ჩვენ ოჯახში დავანებულმა ხატებმა დაიწყეს მირონდენა. ეს გახლავთ წმინდა გიორგი, სარკის წმინდა გიორგი. ერთი წვეთი ჰქონდა აქ, დაიწყო მირონდენა და თითქმის მთლიანად იმოსება მირონით წმინდა გიორგის ხატი. მირონ მდინარე გახლავთ აგრეთვე,
ამაღლების ხატი, ეს ხატი ხეზია შექმნილი და მარჯვენა მხარე უკვე იმდენად არის დასველებული მირონით, რომ თვითონ ხეც რბილია და ეხლა გადმოდის უკვე მარცხენა მხარეთაც აი ეს მირონი. მირუნდინარია აგრეთვე ივერიის წმინდა ღვთისმშობელი თავთავებით შემოსილი, ბარაქის ხატს ეძახიან ამ ხატს. მირონის დიოდა მხოლოდ კუთხეში იყო და ახლა ხატი მთლიანად ნელ-ნელა სველდება მირონით. აი ეს გახლავთ ზაქეს ხატი, ოჯახის ხატი. ზაქეს ხატმაც, ოჯახის ხატმაც ზემოდან დაიწყო თითო წრეთი მირონდენა, ახლა ხატი მთლიანად დასველებულია მირონში. წმინდა შიოს, წმინდა შიოს მარჯვენა მხარეს გარედან ჩამოეღვენთა სურნელოვანი ბლანტი ბრწყინვალე მირონი და ჩვენ ვიცებმა მართლაც ვერ გავარკვიეთ ეს რა იყო და გავწმინდეთ, მოწმინდეთ და იმის შემდეგ მირონი ძალიან პატარა წვეთი ეთხოვა. ამ შემთხვევაში ხეზეც იყო გვერდით, ღვთისმშობლის გვერდით ხეზეც მირონის წვეთები მდებარეობდა. აი ასეთი სასწაულმოქმედი ხატებია, შეგეწიოთ ყველა ხატის მადლი და ძალა. ეს ხატი გახლავთ წმინდა მარიამ ღვთისმშობელი ყაზანისა, რომელიც ფრთე ბუმბულებით შემოსა ჩემმა პაციენტმა ქალბატონმა ლია ბარნაბიშვილმა, რომელიც აი ასეთი ბუმბულებით ამყოფს ხატებს. ყველაფერი ამ ხატში, ყოველი ხაზი და ყოველი წერტილი შექმნილია ბუმბულისაგან. ძალიან ლამაზი ხატია და ლამაზად შეამყო. ეს გახლავთ ლომისის წმინდა გიორგის ხატი, ხარაიშვილების მიერ დაწერილი ხატია. ხარაიშვილების გვარი დალოცა უწმინდესმა და უნეტარესმა საქართველოს პატრიარქმა ილია მეორემ და ხატი შექმნილია უნიკალური სტილით, ხატმწერის მიერ ჭედურობის მეთოდია გამოყენებული, რომელიც სხვა შემთხვევაში იშვიათად იყენებენ ხატმწერები ამ მეთოდს ხატის შესაქმნელად. ხატი სასწაულმოქმედია, ძალიან ძლიერ ხატად ითვლება, განსაკუთრებით სნეულთათვის არის მეტად შემწე. დედა ანა გახლავთ, მარიამის დედა, წმინდა მარიამის დედა. პატარა მარიამი უჭირავს ხელში. ამ ხატის სასწაულმოქმედება გამოიხატება იმაში, რომ მადლის ფერი აქვს გულზე დავანებული. ასეთი ფერი ნიშნავს, რომ ხატი არის ძალიან სწრაფშემსმენელი და ძლიერად მადლმოსილი. იშვიათად აქვს ეს ხატებს მადლის ფერი გამოსახული. შემდეგ იხატება მადლის ფერი, თვითონ დაევანა ხატს რამდენიმე წლის შემდეგ მისი დაწერისა. გახლავთ წმინდა მარიამ ღვთისმშობლის ყაზანის ხატი, რომელზეც ასევე მადლის ფერი თვითონ გამოისახა ხატის შემდეგ. ჩვეულებრივი ფოტოგრაფირებით არის გადაღებული ხატი და მადლის ფერი აისახა ფოტოგრაფირების შემთხვევაში, ისევე როგორც წმინდა მარიამ ღვთისმშობლის დედის ანას ხატზეა გამოსახული. мама габриэлис хатис хатис налоц სამპურნალო თიხა ნაილენოს ჩაგეტრი, როგორც мама габриэлис მიერ დალოცილი
სამკურნალო საშუალება. აი თავზე დაგაყრით. აი ესე. შეგეწიოთ мама გაბრიელის მაგრიდან ძალ. გაიხარდეთ. Oh.